Საპროტესტო აქცია ლანჩხუთში მილიარდელარი დაჯარამებულმა შოთა ფირცხალაიშვილმა ჯარიმა გააპროტესტა და საქართველოს ბანკისგან ახსნა განმარტება მოითხოვა თუ ვინდა, რის საფუძველზე დააკისრა მილიარდამდე ლარის ოდენობის გადახდა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროგრამა კარდაკარის მონაწილე დღესვე ჯარიმის გასაპროტესტებლად სასამართლოში საჩივრის შეტანას გეგმავს. ამ თემაზე საქართველოს ბანკის წარმომადგენლებს ოფიციალური კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებიათ. გაკეთდა მხოლოდ ზეპირი განცხადება, რომლის მიხედვით მილიარდამდე ლარის ჯარიმის ეკრანზე გამოტანა ტექნიკური ხარვეზია.